წლების მანძილზე თელავის ერთ-ერთ პრობლემას ხევის დამიძურება წარმოადგენდა. ამჟამად ხევის გასუფთავება მხოლოდ დიდი რაოდენობის წყლის მოსვლით ხდება. გაურკვეველია რა იქნება მომავალში და კიდევ რამდენი წლით შეაწუხებს ეს პრობლემა ქალაქს. ფაქტიურად ხევის პრობლემა დღევანდელი პრობლემა არ არის, ეს არის მთელი წლების ალბათ ქალაქის არსებობასთან დაკავშირებით მთელი საუკუნეების პრობლემა, იმიტომ რომ მოსახლეობა როცა დასახლდა აქ ალბათ ნაგავისაც წაეღოთ აღარიცოდნენ და მოხუნდა და ყრიდნენ ხევში და ეს ნაგვის მანქანა იშვიათად როცა დადიოდა მოსახლეობას მაინც იგახონდა და ალბათ ეს ფსიქოლოგიური მომენტი იყო უფრო ადვილად აყრიდნენ მან ნაგავს რა ვიცი. არის დიდი პრობლემა, რა თქმა უნდა. თუ ხდება ხევის დასუფთავება? ხდებოდა ხოლმე, მაგრამ ამბობდო რომ საერთოდ მე ნამდვილად აღარ დამინახავს და არც გამიგი არ ვიცი. გარკულ აქ ვინც ცხოვრობს, სუნი აწუხებს და ნაგავია და ყარს და ყროლდება და თავისთავად ცხადია რომ დასუფთავება უნდა. თუ გიქნის რამე პრობლემას ბავშვების გამოშვებაში, თუნდაც გარე. რა თქმა უნდა, ეხა ხელი შეშლა ის არის რომ რა ბაქტერიებია იქ არსებული, ღმერთმა უწყის, ზოგი მკვდარი კატაგდია და ზოგან მკვდარი ძაღლია და რა ვიცი, ახლა თავისთავად ალბათ იქნება რაღაცა ბაქტერია საშიში.